მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ H1N1 იგივე ღორის გრიპზე, გასული კვირის ბოლოს დაავადებათა კონტროლის ცენტრმა გავრცელა ინფორმაცია, რომ ქვეყანაში გავრცელებული ვირუსებიდან უმრავლესობა სწორედ H1N1-ის ვირუსის მატარებელია, სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელ გადაცემაში ამაზე ვისაუბროთ. საინტერესო რჩევებს, თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი ვირუსისაგან და რა უნდა გავაკეთოთ პრევენციისათვის. საინტერესო რჩევებს ექიმი ინფექციონისტი ნესტან უშხვანი მოგცებს გადაცემის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ქალბატონო ნესტან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ გვითხრათ, რა არის H1N1-ის მატარებელი ვირუსი, რომ განვიმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისათვის. ეგ საკმაოდ სერიოზული თემა არის, რომელმაც დიდი პანიკა გამოიწვია ამჟამად ჩვენ მოსახლეობაში. ამიტომ შემიძლია ყველას ვუთხრა და დავამშვიდო, რომ ეს სახელწოდება ღორის გრიპი შემორჩა ძველი სახელწოდებიდან, როდესაც პირველად ეშტამი გავრცელდა, H1N1, მსგავსება აღმოაჩინა ჩრდილოეთ ამერიკაში ღორებში გავრცელებული ვირუსის გენთან. აქედან შემორჩა ეს სახელი, მაგრამ დამერწმუნდეთ, არაფერი საერთო ღორის გრიპთან არ აქვს. ეს არის ჩვეულებრივი H1N1 ვირუსით გამოწვეული გრიპი, რომელიც თავისი სიმპტომები ძალიან გავს სეზონურ გრიპს. კი ბატონო, რა თავისებურებებით გამოირჩევა და რატომ არის მისი, ასე ვთქვათ, მიმდინარეობა ასეთი რთული, რომ შესაძლოა ადამიანის სიცოცხლეც კი მსხვერპლოს, და საქართველოში უკვე ჰქონდა ჩვენ სამწუხაროდ ბოლო დღეების განმავლობაში ასეთი ორი შემთხვევა? დიახ, საქართველოში ყოველწლიურად არის გრიპის, ანუ სიკვდილიანობის შემთხვევები გრიპის შემთხვევაში, მაგრამ მე მინდა მოსახლეობა დავამშვიდო, რომ ეს ძირითადად, ანუ H1N1 ვირუსი ისეთივე სიმპტომებით ხასიათდება, როგორიც არის გრიპი. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, რა გრიპით არის დაავადებული პაციენტი. გრიპი არის გრიპი, მიმდინარეობს თითქმის ყველა ერთნაირი სიმპტომებით, ყველას აქვს თავისი, ანუ გართულებები, მიმდინარეობის თავისებურებებს დამოკიდებულია ადამიანის ორგანიზმზეც, ორგანიზმის თავისებურებაზეც, იმუნურ სისტემაზეც, იმ ქრონიკულ დაავადებებზეც, რომელიც ამ პაციენტს სჭირს და ასე შემდეგ. ანუ გრიპი არის, არ აქვს მნიშვნელობა ეს რა ტიპის ვირუსი არის, ის არის გრიპი და უნდა ისეთი მოვლა, როგორც ჩვეულებრივ გრიპს. H1N1 განსაკუთრებული გადამდებლობით ხასიათდება და ამიტომ შეიძლება გამოიწვიოს ეპიდემია, და აი ზუსტად მაგიტომ ვშიშობთ და ვურჩევთ მოსახლეობას, რომ მიიღონ ის პროფილაქტიკური თუ სამკურნალო ღონისძიებები, რაც საჭიროა გრიპის დროს. რაც შეეხება სიმპტომებს, რა სიმპტომებით ხასიათდება? ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ გრიპი არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია, გადადის ხველებით, ცემინებით, ლაპარაკის დროს, ახლო კონტაქტით, რა თქმა უნდა. გრიპის დამახასიათებელი ნიშნები არის მაღალი ცხელება, თავის ტკივილი, კუნთების ტკივილი, ღებინება, შეიძლება კუჭაშლობაც იყოს, და სისუსტე, ძლიერი ზოგადი სისუსტე. კი ბატონო, და რომელია ყველაზე, ასე ვთქვათ, რთული სიმპტომი, რა პერიოდში უნდა მიმართონ უკვე პაციენტებმა ექიმს? დიახ, გრიპი თავისი მიმდინარეობა აქვს, არის მსუბუქი, საშუალო, მძიმე მიმდინარეობით. რა თქმა უნდა, მსუბუქი სიმპტომებით დაავადებული პაციენტები უნდა იყონ სახლში, ნუ ასევე საშუალო სიმძიმითაც, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ გრძელდება ცხელება მოზრდილებში, მაგალითად 3 დღეზე მეტხანს, ან პატარა ბავშვებში ურწყლამდე საკუთრებით, რომლებიც რისკის ჯგუფი არიან, ერთი დღე შეუპოვარი ჰექტიური ცხელება აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს. და იმ შემთხვევაში კიდე, თუ აქვთ მაგალითად სისხლიანი ხველა, სუნთქვის გაძნელება, შეუპოვარი ტემპერატურა, აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს და ექიმი გადაწყვიტავს, რით უმკურნალოს პაციენტს. დიახ, ამ ვირუსის რისკის ქვეშ ვინ არიან, ვინ უნდა მოხდეს? დიახ, სამწუხაროდ რისკ ჯგუფები არის, რა თქმა უნდა. გრიპის დროს ამ რისკ ჯგუფებში შედიან 2 წლამდე ბავშვები, ნუ 5 წლამდე შეიძლება, მაგრამ განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკის ბავშვები, აგრეთვე 65 წლის ზემოთ ყოფი პირები, ორსულები, ქრონიკული დაავადებებით დაავადებული პაციენტები.
Ai zost atis kartulebebi tu aks und kvis ukmarisoba tu aks is khliani khvela gripi khshirat rtuldeba pnevmonit da pnevmonis zost atnishnebi ari shemdeg es anu os und kvis ukmarisoba anu respiratorul ukmarisoba rotsa vitardeba es ari gansakutrebit sashishi da es itsos sikvtilianobas anu filtobis sheshupeba sabolot ki baton anu filtobamde mevdivart bolos da es aris ფილტვამდე შეიძლება გართულდეს მენინგიტითაც, რა თქმა უნდა, ნერვული სისტემის დაზიანებაც გამოიწვიოს, შეჩვეულებრივი მოვლენა, გრიპისთვის, გრიპის გართულებაც მიეკუთვნება ერთ-ერთს. კი ბატონო, რა შეეხება დიაგნოსტიკას, როგორ ხდება დიაგნოსტიკა და რა გზით ვადგენთ, რომ ეს ვირუსი შესაძლოა იყოს H1N1? ვირუსოლოგიური კვლევა ხდება, ვირუსულ ვიღებთ ანალიზებს ვაგზავნით სპეციალურ ლაბორატორიაში, იქ დგინდება რა ტიპის ვირუსია, არის თუ არა ეს H1N1 თუ სხვა რაიმე ტიპის ვირუსი და იქიდან მოდის პასუხები. კი ბატონო, იმ სიმპტომების საფუძველზე რაც რა თქმა უნდა, როდესაც არის გრიპის შემთხვევა, ჩვენ ვიღებთ ვირუსოლოგიურ ანალიზს ვაგზავნით ქალაქ თბილისში სპეციალურ ლაბორატორიაში და იქიდან მოგდის დადასტურებული პასუხი. კი ბატონო, და მკურნალობას რაც შეეხება, რა მეთოდებით ხდება მკურნალობა და რა პერიოდი შეიძლება გაგრძელდეს ამ დროს პაციენტის მკურნალობა? ესე იგი, მკურნალობა, როდესაც მსუბუქი და საშუალო სიმძიმის ფორმასთან აქვს საქმე, რა თქმა უნდა, პაციენტი უნდა იწვეს სახლში, უნდა იწვეს იზოლირებულად, უნდა ნიავდებოდეს ოთახი, სველი წესით უნდა მუშავდებოდეს ოთახი. მერე აუცილებლად ჰიგიენურ წესების დაცვას, ნორმების დაცვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხშირად უნდა იბანონ ხელები თბილი წყლითა და საპნით. მერე დაზიან დააბინძურებულ ზედაპირებთან შეხების მერეც განსაკუთრებით, იმიტომ რომ ხველის ცემინების დროს შეიძლება გარკვეული ზედაპირები დააბინძურდეს ამ ვირუსისაგან, ხო? უნდა ერიდონ ამ ხელების, მერე დააბინძურებული ხელების თვალთან, ცხვირთან, პირთან მიტანას, რომ ისევ არ დაავადნენ თავიდან. მერე ჰიგიენური ნორმების დაცვა მაინც ყველაზე აუცილებელია. რა თქმა უნდა, ჰიგიენური ნორმების დაცვა ძალიან ამცირებს ავადობას. უნდა მიიღონ დიდი რაოდენობით სითხეები და სიცხის დამწევი საშუალებები. უნდა იკვებონ, რა თქმა უნდა, კარგად ვიტამინებითა და ხილით მდიდარი საკვები უნდა მიიღონ. და იმ შემთხვევაში თუ აქ გართულებას ადგილი აუცილებლად უნდა მიეკითხონ ექიმს და ძიმე შემთხვევებში უკვე, ну, ხო, მოსახლეობის საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ არ შეიძლება გრიპის ანტიბიოტიკებით მკურნალობა, გრიპს მკურნალობთ მხოლოდ ანტივირუსული პრეპარატებით და ამას გადაწყვეტავს ექიმი. კი ბატონო, მიმათვის დრო. კი ბატონო, ეს საინტერესო რჩევები იყო მათთვის, ვინც ვირუსით არის დაავადებული, იმისათვის რომ უფრო არ გაურთულდეს ეს ვირუსი. რა შეეხება იმათ, ვინც არ არიან დაავადებული, იმათ რა უნდა გააკეთონ იმისთვის, რომ თავი დაიცვან ამ დაავადებისგან, ვირუსისგან? ხო, დიახ, ნუ ეს პროფილაქტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ არ შეგხვდეს ეს ვირუსი და არ დაავადდეთ. პირველ რიგში უნდა მოვერიდოთ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ყოფნას. კი ბატონო. მერე უნდა აღიაროთ პირბადით, როდესაც თუ მითუმეტეს დაავადებულთან გვაქვს კონტაქტი, ხო? და ჩვეულებრივად ის ნორმები, რაც წიგან ჩამოთვალე, ყველაფერი შედის პლუს გრიპის პროფილაქტიკაში. კი ბატონო. და ალბათ ამ ყველაფერთან როგორც პროფილაქტიკისთვის, ასევე დაავადებული ადამიანებისთვის, უკვე ვირუსით დაავადებული ადამიანებისთვის ალბათ დიდ როლს თამაშობს კვებაც, ხო? როგორ უნდა იყოს? და კარგი კვება, ვიტამინებით მდიდარი საკვები, სითხეები დიდი რაოდენობით, ეს აუცილებელი არის, ცილოვანი საკვები განსაკუთრებით. კი ბატონო. და რა შეეხება ვაქცინაციას, თუ ხდება H1N1-ის წინააღმდეგ ვაქცინაცია და ჩვენთან ახალციხეში მაგალითად რამდენად შესაძლებელია ამ ვაქცინაციის ჩატარება? ჩვენთან ჩაიტარა მოსახლეობის გარკვეულმა რიცხვმა ეს ვაქცინაცია, რისკ ჯგუფებმა და აგრეთვე მედპერსონალმა, რომელთაც შეხება აქვთ ამ ვირუსთან.
ეს ვაქცინაცია უკვე გაკეთდა. მსურველებმა აიცრეს, ვისაც სურვილი ჰქონდა, რომ აცრილიყო. ეს დაახლოებით სექტემბრის თვეში განხორციელდა ეგ ღონისძიება. გრიპის ვაქცინაციას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ის ამცირებს ავადობას, ავადობის სიხშირესაც და თვითონ გართულებებსაც. ანუ შეიძლება ვაქცინირებულ შეხვდეს გრიპი, მაგრამ არა ისე მძიმედ, როგორც არა უცრელს, ანუ აუცრელს. ანუ ახალციხეშიც, ახალციხის საავადმყოფოებშიც შესაძლებელია ამ ვაქცინის გაკეთება. ამჯერად უკვე შესაძლებელი ახალციხის საავადმყოფოში აიცრა მხოლოდ მედპერსონალი და რისკჯგუფის მქონე პაციენტები. კი ბატონო, მაგრამ სხვა სურვილი, ვისაცა ქალაქ თბილისში იცრიან სპეციალურ ცენტრებში. კი ბატონო. და ბოლო კითხვას დაგისვათ, ქალ ბატონო ნესტან, ჩვენ რამდენადაც ვიცით, საბედნიეროდ სამცხე-ჯავახეთში ჯერ არ დაფიქსირებულა არც ერთი ლაბორატორიული შემთხვევა H1N1-ის, თუმცა საინტერესოა რა მდგომარეობა გვაქვს ვირუსის კუთხით ახალციხის საავადმყოფოებში, მმართვიანობა როგორია და ამ მხრივ რა ხდება. რა თქმა უნდა, ახლა გრიპის სეზონი არის, ვირუსული ინფექციების სეზონია, ამის გამო მომართვიანობა თავისთავად მოიმატა. თუმცა ეს ცოტა ადრე დაიწყო, ვინემ გასულ წელთან შედარებით მომართვიანობა მოიმატა, მაგრამ საბედნიეროდ ამ ეტაპზე ჩვენთან H1N1 ჯერ ლაბორატორიულად არ დადასტურებულა, პანიკის საფუძველი არ აქვს. გრიპის შემთხვევები, რა თქმა უნდა, არის. კი ბატონო, ველოდებით კიდევ რომ მოიმატებს თუნდაც იანვარში. ველოდებით, ნამდვილად ველოდებით, უფრო თებერვლის დასაწყისში. თებერვლის დასაწყისში. ხრებით, დიახ. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა ქალ ბატონო ნესტან, მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე დაგემშვიდობებით და მოგილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. ასევე დაგემშვიდობებით ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და გეტყვით რომ ეს ამ წელსში ბოლო გადაცემა იყო, რა თქმა უნდა, ჩვენ 2019 წლიდან ისევ შევხვდებით ერთმანეთს, ისევ გეტყვით და მოგაწვდით საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერი და რა თქმა უნდა პროფესიონალ ექიმებთან ერთად ბედნიერად დამდეგ შობა ახალ წელს გილოცავთ. მადლობა. მეც მინდა მოგილოცოთ ყველას. ნახვამდის.